nur von Soldaten für Hauptmajor Katarin. Ფუნქცი რომელსაც უშუალო ევაკუაცია უნდა განახორციელოს, შეფერხება ვერანაირად ვერ მოხდება. ინფორმაციის საფუძველზე ბრიგადის სამოქმედო რაიერეთ აღნიშნულია სათადარ ეკრემა ვერ შეძლოს 31 ბატალიონის პარაგების გუნდს ევალება დროულად და სწრაფად მოახდინოს მნიშვნელოვანი დავალებებია ქვედანაყოფებზე. მოგერიება თუ თუ არ მოხდა კავშირი, ადგილზე ვიღებ კოლონის უფროსის გადაწყვეტილებებს. შემდეგ გადაყვავ საჭიროების შემთხვევაში. დიაგნოსტიკურში შეიყვანეთ, აგეთ მარტო. მოლი იქნება ინფუზოთერაპია. რენტგენოგრაფიული გამოკვლევა და ეხლა მოხდება ჭრილობის ქვედანაყოფების საბრძოლო მზადყოფნის ინსპექტირების ფარგლებში ჩვენ ვიმყოფებით დასავლეთ საქართველოში, სადაც სტარდება სწავლება, რომელიც ემსახურება განსაკუთრებით თავდაცვის ძალების ლოჯისტიკური შესაძლებლობების გაძლიერებას და მისი საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებას. სხვადასხვა ქვედანაყოფებს შორის ლოჯისტიკური უზრუნველყოფის თვალსაზრისით კოორდინაციის გაძლიერებას და ჩვენ ძალიან დადებითად ვაფასებთ სწავლების ფარგლებში და მისი აღსრულების ფაზაში პროცესის მიმდინარეობას და ბუნებრივია ეს მოგცემს საფუძველს, რომ მომავალშიც აღნიშნული სწავლება გავაფართოვოთ. წელს ის უკვე მესამედ ტარდება, გვაქვს ყოველ წელს დამატებითი ელემენტები და მომავალ წელს გეგმავთ ნატო სტანდარტების ლოჯისტიკური სწავლების უფრო ფართო მასშტაბებით ჩატარებას.